ჩინური დიდი კედელი სოფლიოს საოცრება რომლის საოცრება იცი რა არის რომ ეს კონგურები მიმართული არის არა ჩრდილოეთისკენ არამედ სამხრეთისკენ ანუ ჩინეთისკენ და ამასთან დაკავშირებით ზოგს გონია რომ ჩინელების მიერ არ არისო ესო გაკეთებულიო რა მიამიტობა არის რა თქმა უნდა ეს ჩინელების გაკეთებულია და ვერ ხვდებით რატო კაცო ვერ ხვდებით რატო შედით ნებისმიერ ზონაზე და შეხედეთ ერთი ზაპრეტკა საიტკენ არის შიგნითაა თუ გარეთ რა თქმა უნდა შიგნით რომ დაიჭირო ის ხალხი რომ არ გაგექცეს რა თქმა უნდა ეს ამ კედელს იმიტომ კი არ აკეთებდნენ რომ ვიღაც თავდასხმის შიში ქონდათ ვინ იყვნენ ვინ დასხმოდნენ თავს თვითონ იყვნენ ყველას თავდასხმელი საერთოდ იქით ვინ ვიცხოვრობდა იგეთი რომ არ იქა ეხლა ჩრდილოეთით ცხოვრობდნენ ვინა მშვიდობიანი ხალხი აი ჩუქჩები და ისინი რომლებიც თავისთვის ცხოვრობდნენ თევზს იჭერდნენ და რამე სულაც არ იყვნენ ესე ვთქვათ ეგეთი ხალხი რა ამ კედლის მიზანი რა იყო თანაც იმისთან ადგილებშია ეს თაგორიან ადგილებში რომ შანსი არ არის რომ ეხლა ცხენოსანი ჯარი უცებ დეგეს ხას ხო უაზრობა აი ხო უნდა ხვდებოდეთ აი რატო გააკეთეს ეგა იმიტომ გააკეთეს რომ აი ვთქვათ აი დავფიქრდეთ აუმუშავოთ თავი ადამიანს ესე იგი ამ იმპერატორს ეშინოდა აჯანყების რომ ვიღაც აუჯანყდებოდა და ის ფიქრობდა მე რომ აი ამჯაყებელის ადგილზე ვიყო ხო ვიფიქრებდი რომ თქვათ ამჯანყდები და თუ თქვათ დამარცხდები გავიქცევი ხო და უნდა გავაკეთო ისეთი ზაპრეტკა დავარქვათ ისეთი ზაპრეტკა აბა ეს კედელს ვერ დაარქმევ ციხესიმაგრეს ვერ დაარქმევ იგეთი ასე კი ის უნდა გავაკეთო ზღუდე რომ შანსი დაუკარგვა რომ შეხედავენო რომ აი თაში მიდისო ეს კედელიო იფიქრონო რომ შანსი არ აქვს რომ ვთქვათ გავიქცევით ასე ვთქვათ ჩამოვართ იმ ცხენებიდან და ავბობოდებით და გადავძრებით და წავალ გავიქცევითო რა იმიტომ რომ წარმოიდგინე ეს აჯანყებულებს რომ დაიჭერდნენ ხოლმე საშინელი საჯელები ერგებოდათ ხოლმე თითოეულ მათგანს თან ეს ჩინური საჯელები ხო ეგზოტიკური რაღაცები იყო რაღაცა სარზე გაცმები და რაღაცა ფეხზე უნდა დამდგარიყვნენ რომ ყეყელში არ გარჭმოდათ ის რაღაცა და რა ვიცი 1000 გვარი სადისტობები ვთქვათ სადღაც ხეებში ადებინებდნენ და ის ან კიდე კოლოფში სვავდნენ და ვთქვათ თავი უჩანდამად და მოკლედ საშინელები ესეთი საშინელები ელოდა თივად დამარცხებულ აჯანყებულებს ხო და მაგათთვის უნდა წაერთვინა ის ერთადერთი შანსიც კი გაქცევის გამიგე და 4ჯერ და 5ჯერ და 100ჯერ დაფიქრდებოდნენ სანამ თქვათ მოიწადინებდნენ აჯანყებას აი მიზანი რა იყო ნუ თუ ერთ აი ამას რატო არ ამაზე რატო არ აზროვნებენ ერთი მაინტერესებს რა რატო გონიათ რომ ვიღაცამ სხვა მააშენა სურათები არსებობს ხალხო სურათები ძველი სურათები აი პერგამენტზე და იმაზე სადაც დახატულია როგორ აშენებენ და მთელი ამბავი რაზეა საუბარი ჩინელების აშენებულია ეგა აბა მაგას ვინ აშენებდა სხვა და ეგ არ იყო თავდაცვის საშუალება ეს იყო ციხე-კოლონია ასე ვთქვათ იმედის წართმევის აჯანყების
და სხვათა შორის მაგ კედელი რო აშენეს, იმის შემდეგ ჩამოაყალიბეს ეს დიდი იმპერია. მე ილია ჯანჯიმუხაშვილი ვარ, გამოიწერეთ ნახე და გაიგებთ ასე ვთქვათ ისეთ ეგეთი ნაღდა ასე ვთქვათ ხედვას ამ ცხოვრების ისტორიის ისეც კი არა რომ იტყვი და ხმამაღლა რომ დაგჭირდება მის თქმა არა უნდა ყველაფერი უნდა შეჯერდეს ჩაჯდეს ყველაფერში მთელი ეს მოზაიკა და მიზნები და ეს ცხოვრების უნდა შევხედოთ აი ადამიანები არ წარმოიდგენენ იმათ ადგილზე თავს ამით ზოგ შემთხვევაში უბრალოდ არ ჯერათ რაღაცების და ამას უყურებენ არა იმათი თვალსაზრისით არამედ თავისი მოსაზრებებით არა გეცვალე რაღაცა რომ გაიგო იმის ადგილზე უნდა დააყენო თავი და იმის მიზნები გაიგო ამიგეთ გამოიწევთ ჩემი